ქალბატონ ნინო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და საუბარი დავიწყოთ მომხმარებლების საჩივრების საკითხით. როგორია მომართვიანობა ენერგოომბუდსმენის აპარატისადმი, რამდენად ხშირად მომართავენ მოქალაქეები და რას ეხება საჩივრების უმეტესი ნაწილი? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, მიმესალმები მაყურებელს. პირველ რიგში ჩვენი სამსახური არის სამსახური, რომელიც იცავს ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზის და წყალმომარაგების მომხმარებელთა უფლებებსა და ინტერესებს. შესაბამისად, სამივე სფეროში მომართვიანობა წლიდან წლამდე საკმაოდ ისეთი აქტიური გვაქვს. ამიტომაც ახლა ესე ცალსახად ამ კითხვაზე პასუხს ესე ვერ გაგცემ, სამივე მიმართულებას სხვადასხვა ტიპის პრობლემები აქვს. მაგალითად, თუ ელექტროენერგიის სექტორში ვიფიქსირდება ყველაზე მეტი მომართვიანობა ხშირწყვეტებთან დაკავშირებით, უხარისხო მიწოდებასთან დაკავშირებით და ამ კუთხით წარმოშობილ პრობლემებთან დაკავშირებით, ბუნებრივი გაზის სექტორში ცოტა სხვაგვარად აქვს საქმე. მაგალითად, ბუნებრივი გაზის სექტორში უბრალოდ აღრიცხვენებასთან დაკავშირებული დავალება უფრო მეტი გვაქვს, მაგალითად, კომპანიის წარმომადგენლების მიერ დაფიქსირებული პრობლემები, რომ ვერ ხდება, ან მომხმარებლების მიერ დაფიქსირებული პრობლემები, რომ არ ხდება ჩვენების აღებადეულად, ან დაზიანდა აღრიცხვის კვანძი, იგივე ვთქვათ სეზონურობიდან გამომდინარე უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემები და ასე ვთქვათ ზედმეტად დარიცხული გადასახადები. წყალმომარაგების სექტორში, რაც შეეხება პრობლემებს, ესეც ცოტა სხვაგვარი გვაქვს. წყალმომარაგების სექტორში ასევე აღრიცხვენებასთან დაკავშირებული დავებით შეიძლება გამოხატო და ასევე აუცილებლად უნდა აღნიშნო ჩვენების აღებასთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც განსაკუთრებით ჯორჯენ უთერენ ფაუერს აქვს. წყალმომარაგება ასევე არ ჩამოვარდება ელექტროენერგიის, ასე ვთქვათ, სექტორს სწორედ მოუწესრიგებელ მიწოდებასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით ეს ეხება ზაფხულის სეზონს, თუმცა ზამთრის პერიოდშიც მომართვიანობა გვაქვს ძალიან ბევრი მიწოდების წყვეტებთან დაკავშირებით, არასტაბილური მიწოდება და ასევე ხშირი არის ასეთი წნევის ცვალებადობა, რომელიც განსაკუთრებით მაღალსართულიანი კორპუსებში იწვევს პრობლემებს. ეს ვთქვათ მიმართულებების მიხედვით. ასევე უნდა აღნიშნო ის, რომ ჩვენი სამსახური არ საჭიროებს იმას, რომ კონკრეტულად წარმომადგენელი ჩვენთან მოვიდეს. ამ შემთხვევაში ეს ვთქვათ განცხადებულზე მაქვს საუბარი. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ტიპის მომართვიანობის შესაძლებლობა. სოციალური ქსელის საშუალებით ჩვენთან შეიძლება დასვან შეკითხვა, მიიღონ კონსულტაცია და ამის საფუძველზე ჩვენ წარმოებაც დავიწყოთ. ასევე გვაქვს ეს ვთქვათ ეგრეთ წოდებული ტელეფონის საშუალებით მიღებული შეტყობინებები, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შემოვიდეს ვთქვათ დასვას ჩვენთან ვისარგებლებ შემთხვევით და ტელეფონის ნომერსაც დავასახელებ 42-01-80-ზე. შემოსული ზარის საშუალებით ჩვენ ვიწერთ მოქმებს, ვადგენთ მოქმებს, სადაც ვაფიქსირებთ მომხმარებლის პრობლემას და ვიწყებთ წარმოებას ამასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენი ინიციატივით, ოდესაც ხვდებით, რომ რომელიმე რეგიონიდან ან რაიონიდან ან უბნიდან შემოსული პრობლემა ცოტა მასშტაბურია, ადგილზე მივდივართ და ვსწავლობთ სიტუაციას. ასე რომ ან ისე აქტიურად ვცდილობთ ჩვენს მომხმარებლების დახმარებას და მათი ჩართულობაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ბატონო, მე მინდა გითხოთ ელექტროენერგიის მიმართულებაზე. ხშირად სოციალურ სახლში კომენტარებს, რომ გახშირებული არის ავარიული წოტების გამო ელექტროენერგიის წოტების შეწყვეტა და ეს ავარიული წოტები არის გახშირებული. მოკლედ ამასთან დაკავშირებით რა შეგვიძლიათ გითხრათ, თქვენთან თუ ფიქსირდება ამ მიმართულებით საჩივრები და ეს მართლა რეალურად არათვარა იწინა წლებს უწინა პერიოდებს შევადაროთ კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვა, ნამდვილად აქტუალური ბოლო პერიოდში. საერთოდ მთელი საქართველოს მასშტაბით ძალიან ბევრი პრობლემა ვიფიქსირდება ავარიებთან დაკავშირებით. წყვეტის ორი ტიპი არსებობს, როდესაც შეწყვეტა შესაძლებელია განხორციელდეს, ერთი როდესაც კომპანია ახორციელებს რეაბილიტაციო სამუშაოებს. ეს არის წინასწარ დაგეგმილი სამუშაო, რომლის შესახებაც მომხმარებლებს შეტყობინებები ეგზავნებათ რამოდენიმე დღით ადრე და ისინი რეალურად ინფორმირებული არიან. ახლა თქვენ რაც ბრძანეთ, ეს არის უკვე ავარია. ავარია გულის მოს იმას, რომ კომპანიის მიერ მოწყობილი ქსელი, ან სატრანსფორმატორო ჯიხური, ან ვთქვათ მისი მოწყობილობა ვერ აკმაყოფილებს ნორმებს, ამიტომაც ხშირ შემთხვევაში ეს იწვევს ელექტროენერგიის წყვეტას, არასტაბილურ მიწოდებას, ზაფის ცვალებადობას და ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის მომხმარებელს და ასევე ბიზნეს სექტორსაც. იმიტომ რომ ჩვენთან შემოსული განაცხადებით ხშირად სწორედ ამასაც აფიქსირებენ, რომ მაგალითად რომელიმე კონკრეტული საცხობი, რომელიც აფიქსირებს, რომ დღის მანძილზე შეიძლება უცაბადად შეწყვეტილმა ელექტროენერგიამ მათ მთელი დღის გეგმები შეუშალა
სისტემებში, ასე ვთქვათ, აურიოს, ხო? ამიტომაც ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ, ასე ვთქვათ, სისტემური სწავლა დავიწყეთ, დავიწყეთ რეგიონებიდან, იმიტომ რომ იქ იყო ძალიან რთული ვითარება, ადგილზე ვნახეთ ქსელის მდგომარეობა, რა იწვევს. რეალურად როგორც აღიხსენით, იწვევს ის, რომ ასე ვთქვათ, არასტაბილური მიწოდება არის ქსელის ავარიული მდგომარეობით გამოწვეული და კომპანიებს აქტუალდებულებები, რომ ეს ქსელი, ტრანსფორმატორი ჯიხურები იქონიონ იმ მდგომარეობაში, რომ მომხმარებელს, რა თქმა უნდა, ასეთი დისკომფორტი არ შეუქმნათ. რაც შეეხება ეხა რა ალბათ რატო ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მე ხშირად აღნიშნავ, რომ მომართვიანობის შესწავლიდან გამომდინარე ჩვენ ერთ რამეს მივხვდით, რომ გაზრდილი მოხმარება ელექტროენერგიის და აბონენტების რაოდენობის გაზრდა საქართველოს მასშტაბით ფიქსირდება, ამიტომაც ის, ასე ვთქვათ, სატრანსფორმატორო ჯიხურები ან ქვესადგურები და ქსელი ვერ უძლებს, ვთქვათ, ასეთ დატვირთვას, ამიტომაც ისინი საჭიროებენ, ასე ვთქვათ, მასშტაბურ ცვლილებებს. თბილისიდან შემოსული განაცხადების რაოდენობა უკვე ბოლო პერიოდში გაიზარდა, ამიტომაც ჩვენ დავგეგმავთ შეხვედრას თელასთან, სადაც კონკრეტულად ნახავთ, კონკრეტულად რა ტიპის პრობლემებია, ჩვენც გავაკეთებთ ანალიზ ამასთან დაკავშირებით და ალბათ დავიგეგმებით დავიგეგმებით ისე, რომ მოხდეს აღნიშნული წვეტების მინიმუმამდე დაყვანა. ფილისის მაგალითი რომ გავშალოთ, ვთქვათ, შევადაროთ წინა წლებს, რამდენი პროცენტულად, რომ ვთქვათ, საჩივრების უსაფრთხოებიდან შემოდის, რომ როგორ არის გაზრდილი, აი მაგ მიმართულებით რასულის მოწყვეტებთან დაკავშირებით. მე ვერ ვიტყვი, რომ მასშტაბურად გაზრდილია, თუმცა წინა წლის სტატისტიკას თუ გადავავლებთ თვალს, დაახლოებით ერთი და იგივე რაოდენობის არის. თუმცა, აი ბოლო თვეში ნამდვილად ტენდენცია ზრდის თბილისში. არა რეგიონებში, რეგიონებში საფხულის პერიოდში ჰქონდა ძალიან დიდი მომართვიანობა და ცოტა იმას ბევრად უფრო მეტი იყო, ვიდრე თქვა წინა პერიოდში. თბილისში ეხლა უფრო დაიწყო, აი მაგალითად ბოლო რამდენიმე კვირა უკვე ფიქსირდება ჩვენთან შემოსული ზარებითაც, ამიტომაც გითხარით, რომ ჩვენ თელასთან აუცილებლად შეხვედრას გავმართავთ, სადაც კონკრეტულად ამ ტიპის პრობლემებზე ვისაუბრებთ. მინდა გკითხოთ ასევე ზამთრის სეზონთან დაკავშირებით. ყოველთვის თან ახლოს ხოლმე ამ სეზონს გარკვეული რისკები ბუნებრივი აირის მოხმარების კუთხით და მინდა გთხოვოთ შეფასება ვითარების, აი რა ბუნებრივი აქვს წინა წლებს შევადაროთ, თუ არის განსწორებული კუსტარულად დამონტაჟებული დანადგარებთან, გამათბობლებთან დაკავშირებით და ამ მიმართულებით რისკმა შეიძლება. კი ბატონო, ნამდვილად ძალიან ისე აქტიური კითხვა არის ზამთრის სეზონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ზამთრის სეზონი ყოველთვის უკავშირდება ჩვენთვის როგორც თითოეული მომხმარებლისთვის გამათბობელ სისტემების ჩართვას, ამას ემატება კიდევ ის, რომ დახურულ სივრცეში გვიწევს ამ დანადგარების გამოყენება. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ მოხდეს ჩვენს ნიქსელის და ჩვენს ქსელზე არსებული დანადგარების სწორად გამოყენება, მათ ექსპლუატაციაში სწორად მიღება. ამისათვის რამდენიმე ოქროს წესი არსებობს, დაუცებათ ამასაც ვიტყვი. თუმცა მანამ სანამ ამაზე გადავალთ, უბრალოდ მინდა გავაკეთოს თქვენ განმარტება იმასთან დაკავშირებით, რომ ბოლო პერიოდში კომისიამ ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც მიწოდების და მოხმარების წესებში შეიტანა მნიშვნელოვანი მუხლი, სადაც კომპანიის წარმომადგენლებს დაევალათ მომხმარებლების გადამოწყობა წელიწადში ერთხელ. ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი მიდიან და კომპანიის წარმომადგენელი სამი თვით ადრე მომხმარებელს უგზავნის შეტყობინებას, რომ განხორციელდება კონკრეტულ დღეს ვიზიტი და ამ დღეს კომპანიის წარმომადგენელი ნახულობს, თუ რა ვითარება არის ამ თვით აბონენტთან. დღეს ჩვენ დაახლოებით ორი კვირის წინ უკვე ძალიან აქტუალური, ასე ვთქვათ, მუშაობა დავიწყეთ ამ კუთხით, ყველა კომპანიას მოთხოვეთ, ასე ვთქვათ, რა სტადიაზე აქვს შესრულებული სამუშაოები, სტატისტიკა გამოვითხოვეთ კონკრეტულად, თქვენ რაც ბრძანეთ გაზდილია თუ არა ვთქვათ პრობლემები, რამდენ მომხმარებელთან მოხდა დანადგარების ჩახსნა, რამდენთან აღმოაჩინეს სისტემური პრობლემა და ასე შემდეგ. ჩვენთან შემოსული, ესე ვთქვათ, მასალების მიხედვით, აი თბილისის ენერგიის მაგალითზე რომ გითხრათ, 191,000 აბონენტი ყავთ გადამოწმებული დღეის მდგომარეობით, 2400 აბონენტთან, შეიძლება მეტია ცოტა, მაგრამ დაახლოებით ამდენ აბონენტთან აღმოჩნდა და დარღვევა. დარღვევა არის ორი ტიპის, ერთი, როდესაც კომპანიის წარმომადგენელი ხსნის, რომელიმე დანადგას, იმიტომ რომ ის არის არასწორად დამონტაჟებული ან არ შეესაბამება რაიმეს ეს დამონტაჟების და მოწყობის სტანდარტებს, ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა დაახლოებით 2000 აბონენტთან და თუ დანადგარი ან ქსელის მდგომარეობაში რომ კომპანიის წარმომადგენელი ჩახსნას ვერ აკეთებს და უწყვიტავს მას საერთოდ მიწოდებას, ასეთი თბილისის შემთხვევაში განხორციელდა 154 აბონენტთან. ანუ კომპანიის წარმომადგენლებმა აი ამდენ აბონენტთან დღეის მდგომარეობით აღმოაჩინეს რაღაცა ტიპის დარღვევა.
მოძრაობები. წინა წლებთან შედარებით თითქმის იგივე მაჩვენებელია. უბრალოდ ერთი რაც მინდა აღნიშნო არის ის, რომ მომხმარებლების თვითონ უკვე დამოკიდებულება, რომ უნდა მოახდინონ აღნიშნული დანადგარების შეცვლა, მეტად უფრო გაზრდილი არის, ასე ვთქვათ, ამ კუთხით დობა. თუმცა ხშირად მესმის მომხმარებლიდანაც, რომ როდესაც კომპანია ითხოვს რომელიმე დანადგარის ჩახსნას ან ქსელის გადაკეთებას, ეს მათთვის არის ძალიან რთულად გასაგები, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც გარკვეულ სახსრებთან არის დაკავშირებული. ჩვენთანაც მოდიან ამასთან დაკავშირებით კონსულტაციაზე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ როდესაც საქმე უსაფრთხოებას, ჯანმრთელობას და სიცოცხლეს ეხება, ყველა რეკომენდაცია, რომელიც არის გაცემული კომპანიის მხრიდან, აუცილებლად უნდა მოხდეს მისი დაკმაყოფილება. თქვენი რეკომენდაციები მოქალაქეებისთვის, თავარი წესები რაც უნდა გაგვითვალოს ციკლ სეზონზე, რომ რისკები აღიციოთ თავიდან, რას ურჩევთ მოქალაქეებს? პირველ რიგში ვურჩევ, რომ როდესაც მიიღებენ შეტყობინებას კომპანიისგან, რომ განახორციელონ, ასე ვთქვათ, ისინი ახორციელებენ ვიზიტს, ეს ვიზიტი არ დატოვონ უყურადღებოდ და ყოველთვის კომპანიის წარმომადგენელი დაუშვან თავის სახლში, შეამოწმებიონ ქსელი. ეს არის უფასო მომსახურეობა კომპანიის მხრიდან და არის ძალიან კარგი საპრევენციო საშუალება, რომ მოახდინონ თავიანთი დანადგარების, ასე ვთქვათ, შემოწმება. მეორე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, გაითვალისწინონ კომპანიის მითითება იმასთან დაკავშირებით, თუ რაიმე შეიძლება არის, ამას არ შეხედონ, ისე რომ ეს არ უნდა გაკეთდეს და აუცილებლად ამას გულისყურით მოეკიდონ. ასევე ნებისმიერი დანადგარი, რომელიც ჩვენ ყიდულობთ, ყველა დანადგარს აქვს თავისი გამოყენების წესი, მისი დამონტაჟების წესი. აუცილებლად ყველა ეს წესი უნდა გაითვალისწინონ იმისათვის, რომ ეს დანადგარი დამონტაჟდეს, თუ არის ღიაწვის ან არის გარიწვის, ამას თავისი მონტაჟის წესები აქვს, განიავების წესები აქვს, ესენი აუცილებლად უნდა, ასე ვთქვათ, იქნეს მათი მხრიდან გათვალისწინებული. და ასევე ქსელი წელიწადში ერთხელ კიდევ ერთხელ კომპანიის წარმომადგენლის მხრიდანაც შეიძლება გადამოწდეს და თუ ვერ მოხდა მათი, ასე ვთქვათ, დამთხვევა, მათ ასევე უფლება აქვთ. თუ კი განსაკუთრებით ახალ დანადგარს ყიდულობენ, მათი დაერთების შემთხვევაში კომპანიაში განახორციელონ ზარი და მოითხოვონ ქსელის შემოწმება. კომპანია ბალდებულია მათი ზარის საფუძველზე მივიდეს, შეამოწმოს, ნახოს დანადგარი სწორად არის თუ არა დამონტაჟებული და შესაბამისად, ასე ვთქვათ, მათი შეფასების შემდეგ უკვე შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად, რომ არის ყველაფერი კარგად. ვუსურვებ ყველა ჩვენს მოქალაქეს, უსაფრთხო ზამთარს და იმედი მაქვს, რომ წლევანდელი ზამთარი, ასე ვთქვათ, მშვიდობიანად იქნება ჩავლილი. მადლობა. მადლობა თქვენ.